Sometime, sometimes და sometime, როდესაც ცალ-ცალკე წერია. რა განსხვავება ეხა ამ some, sometime შორის? პირველი sometime არის, როდესაც რაღაცაზე საუბრობ, მაგრამ ზუსტ დროს არ ამბობ რა. ზუსტი დრო არ ფიქსირდება. მაგალითად, I'm going to meet my friend sometime next week. ანუ მომავალ კვირას, არ ვიცი ზუსტად როდის, მაგრამ შევხვდები ჩემს მეგობარს. მეორე sometimes არის ზოგჯერ. მე მგონი ეს მარტივია და ყველა მიცის, ხო? I sometimes have spaghetti, right? So ზოგჯერ მივირთმევ სპაგეტის. მაგრამ მესამე sometime, როდესაც ცალ-ცალკე წერია, ნიშნავს რაღაცა ცოტა დრო. მაგალითად, I cannot do all the things together, just give me some time. ანუ ცოტა დრო მომეცი, ყველაფერს ერთად ვერ გავაკეთებ, ხო? გასაგებია? ანუ პირველს ვიყენებ, როდესაც საუბრობ განუსაზღვრელ დროზე და ზუსტი დრო არ არის მითითებული, შეგიძლიათ საერთოდ არც კი გამოიყენოთ იმ შემთხვევაში წინანადებაში. მეორე არის ზოგჯერ და მესამე sometime ნიშნავს ცოტა დრო, რაღაც დრო. I need some time. Is everything clear? უფრო მეტი საინტერესო ვიდეოსთვის აუცილებლად გამოიწერე გვერდი და გამომყევი. გარდა ამისა, თუ გინდა ინგლისური ენის სწავლა, აუცილებლად მომწერე. Thank you for your attention. Bye bye.